ის ძებები თბილისის ზოოპარკი შემოსასვლელში შესაძლებელი არის სისხლის ჩაბარება ასევე მოწყობილი არის სპეციალური საგამოფენო კუთხე რომელიც ასახავს ქართველი სამხედროების საქმიანობას 13 ივნისი და შემდგომ მოკვე სტიქის სხვა პერიოდებში გარდა ამისა ქართულ-ამერიკულმა უნივერსიტეტმა წარმოადგინა სპეციალური გამოფენა გაყიდვა და საინტერესო არის კიდევ ერთი კუთხე აქ არის ფოტო გამოფენა და ასევე სპეციალური ნამუშევრები წარმოდგენილი რომელიც ასახავს თბილისის ზოოპარკს 13 ივნისამდე და 13 ივნისის შემდეგ გადავწყვიტე გამეკეთებინა პროექტი ZooLife, რომელსაც დავარქვი 35 ნამუშევრიანი ციკლია. ეს არის საქველმოქმედო აქცია, გამოფენა გაყიდვა, სადაც გაყიდული ნამუშევრებიდან შემოსული თანხა გადაერისხება ზოოპარკის დახმარების ფონდს. წარმოდგენილი გვაქვს ბრენდირებული პრინტები ცხოველების თემატიკით და ასე შემდეგ. თითქმის ყველაფერი, რასაც ხედავთ, არის ცხოველების თემატიკაზე, რასაც შეიძლება ყველაფერი მიმართულია საქველმოქმედო მიმართულებით, ვეხმარებით თბილისის ზოოპარკს, თამაზალის ბარაშვილის სახთა თავშესაფარს და ასევე რა თქმა უნდა ადამიანებს. ასე რომ ნებისმიერ მსურველს დღეს შეუძლია ესტუმროს განახლებულ თბილისის ზოოპარკს და ჩაერთოს საქველმოქმედო ღონისძიებებში, რომელიც დილიდან დაიწყო, აქ მოსულ ნებისმიერ მსურველს საშუალება ექნება შემოვიდეს დღის განმავლობაში სრულიად უფასოდ. დიდი მადლობა, ეს იყო ლევან კვატაშიძე, ზოოპარკიდან გვერცხებოდა პირდაპირ ეთერში.